დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად დიდი დიღმის წმინდა 100,000 მოწამის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკა სუპატაშვილი გვეწია სტუდიაში. მშვიდობა მამაო, დაგვლოცით. ძალიან მშვიდობისებრ, ერთმანეთთან დაგვლოცით. მამაო, ხვალ ამაღლების დღესასწაულს ვზეიმობთ ჩვენ და პირველ რიგში მინდა გკითხოთ რა მოხდა ამ დღეს, რო გითხრათ. Როგორც ვიცით, აღდგომიდან მე 40 დღეს უფალი ამაღლდა. ამაღლდა თავის მოციქულთა მოწაფეთა წინაშე. Ну, თქვათ, მთელი კაცობრიობის წინაშე. Უფლის ამ ქვეყანაზე მყოფობა დაიწყო, ესე იგი, შობით ბაგასაშინა იშვა უფალი და დასრულდა მისი ხილვადობა ამ ქვეყნიური თვალსაზრისით, ფიზიკური თვალსაზრისით, ამაღლებით. Ეს რა თქმა უნდა ადამიანურ ბუნებას ეხება უფლისას, თორე ღმერთი თავისი ღვთაებრივი ბუნებით ყველგან ყოველთვის ყველგან იმყოფება. ყველა დროში. ხო, ეს ანუ გარშემოწირულობა არ აქვს, ის არის ნუ საოცარი ადამიანის გონებისთვის მიუწვდომელი, მაგრამ რაც თვალით ხილვადია, რაც უფალმა ხილვადი გახადა, ჩვენ იმის მორწმუნეები ვართ. ეს გვწამს, ამას ვხედავთ და ამას ეს გვწამს. Და ბუნებრივია, რომ ადამიანის, ესე იგი, ღმერთის იესო ქრისტეს ძეხვთვისას თვალით ხილვადობა დასრულდა ამაღლების დროს. Მაგრამ ამასთანავე უფალი ამაღლების წინ ბოლო სიტყვებს ფაქტიურად ბოლო სიტყვებს ესეთნაირად ქადაგებს უფალი, რომ მე თქვენთანა ვარ ყოველთა დღეთა ვიდრე აღსასრულამდე სოფლისა. ესე იგი, ამას ამბობს და ამაღლდება, ანუ თვალს მიეფარება, ანუ ღრუბელს მიეფარება. Და ამის შემდგომ ესე იგი, ეცხადება მოციქულებს, მოწაფეებს ორი ანგელოზი ნათლით მოსილი, რომელიც ეუბნებიან, რომ რაღაც უყურებთო, როგორც ამაღლდა, ისე მოვაო მეორედ მოსვლის წინ. და ესე იგი, ადამიანის ცხოვრება გადადის სხვა კატეგორიაში. ღმერთს ვერ ხედავ თვალით, მაგრამ ის ამასთანავე შენთანაა ყოველთა დღეთა ცხოვრებისა შენისა და აი ჩემს ცხოვრებაში მასთან ურთიერთობა მე ყოველ დღე შემიძლია, ყოველ წამს შემიძლია და მასთან ერთად ცხოვრება შემიძლია. აი ეს განღმრთობის გზა ქრისტიანობაში ყველაზე მთავარია. Თუ ამ გზას არ ადგას ადამიანი, მაშინ ის, ესე იგი, ვერ ხვდება ქრისტიანობის მთავარ აზრს და ქრისტეს ამ ქვეყანაზე მყოფობის მთავარ აზრს. ადამიანმა ქრისტეს შემდგომ აღიდგინა ის მდგომარეობა, რაც 60-ში დაკარგა. და 60-ში ჩვენ ვიცით, რომ 60-ში, ესე იგი, ადამთან, ევასთან მოდიოდა ღმერთი და მას ესაუბრებოდა. აი ესეთი საოცარი სიმბოლური და ფაქტიური ნათქვამია იმ ფაქტის შესახებ, რომელიც ხდებოდა, რომელიც შეეძლო ადამიანს. ღმერთთან ურთიერთობა და მასთან საუბარი. და აი იგივე მდგომარეობა აღუდგინა უფალმა. Вот это უკვე, ეს უკვე არის ისეთი სფერო რა, თავისუფალი სფერო. Თუ ადამიანს აქვს სურვილი ამ მიმართულებით ივლის ცხოვრებაში და ღმერთთან აღადგენს ურთიერთობას, თუ ამის სურვილი არ აქვს, არავინ არ აძალებს მას, ეს მისი პირადი არჩევანია. დიახ. ასე რომ დასრულდა მაცხოვრის ფიზიკური ხილვადობის პერიოდი და დაიწყო სულიერი ადამიანის სულიერი ცხოვრება უნდა დაიწყოს. კავშირი სულიერი ცხოვრება. ჩვენ მაგრამ ამასაც ვიტყვი, მე თავიდან ესე აღვიქვამდი, რომ სულიერი ცხოვრება ეს არის, ნუ რაღაცა ისეთი მეორე ხარისხოვანი. ჩემი თავი არის ჩქეფარე ამ ქვეყნიური ფიზიკური ბიოლოგიური ცხოვრება, ჩქეფარე. Да, сулиერი ცხოვრება არის რაღაცა ისეთი მეორე ხარისხოვანი, რომელიც აი ჩემთვის ჩემს უხილავ სფეროს ნიშნავს. Ара да, ასე ფიქრობდი, მაგრამ მე რაც უფრო რომ მოვიდა, მოვინათლე, მე ვეზიარე ქრისტიანულ წესები დავიცავი ცხოვრება, მაცხოვრის ქადაგებებს უსმენ, ხო, сахарების საშუალებით. Да ამ დროს ვხედავ, რომ სულიერი ცხოვრება უფრო რეალურია. ჩემში რაც არის აზროვნება, რაც არის ხედვა, რაც არის რაღაც ისეთი მთავარი თვისებები, ეს ყველაფერი სულის თვისებაა. მამა ლუკა, აი საინტერესოა, თქვათ, სახარებაში არის ადგილები, სადაც მოთხრობილია, თქვათ, მაცხოვრის აღდგომის მიერ გამოცხადებები, ხო? ის მიდიოდა მოწაფეებთან, აღდგომის შემდგომ. აღდგომის შემდგომ, ხო, არასწორად თქვი. აი როგორ არსებობს თუ არა, თქვათ, აი გადმოცემები საინტერესოა, აი ამ პერიოდის მანძილზე რამდენად ხშირად ურთიერთობდა, თქვათ, ან როგორი იყო, თქვათ, აი ეს პერიოდი
მაცხოვრის ამ ქვეყანაზე ფიზიკური არსებობისა, ვიდრე ამაღლებამდე, ვთქვათ. საერთოდ ქრისტე როდესაც მოვიდა ამ ქვეყანაზე და როდესაც ამაღლდა, აი ამ პერიოდში ადამიანმა უნდა ისწავლოს რომ და მიეჩვიოს იმას, რომ ადამიანის, ესე იგი, ფიზიკური ცხოვრება გარდაიქმნას სულიერ ცხოვრებად და ქრისტეს ქადაგება და ქრისტესთან ღმერთთან ურთიერთობა სწორედ ამისკენ მიყავს ადამიანი. და აი ჩვენ ვიცით, რომ ესე იგი, ქრისტე როდესაც მოვიდა ამ ქვეყანაზე, ადამიანები მას პირად ფიზიკურ განზომილებაში აღიქვამდნენ. რო აი ვთქვათ, უნდოდათ მონობისაგან გათავისუფლება, უნდოდათ დაავადებებისაგან განთავისუფლება, უნდოდათ რაღაცა სიბრძნის შეძენა, აბა გითხარი ეს როგორ არის, ან ის როგორ არის და ასე შემდგომ. და ქრისტე ყოველთვის ასწავლიდა სულიერ ცხოვრებას ადამიანებს, ანუ ნამდვილ ცხოვრების წესს. და ბუნებრივია, ქრისტე ხშირად ეცხადებოდა ადამიანებს. იოანე მახარებელი პირდაპირ ამბობს, რომ ჩვენ რომ ყველაფერი აღგვეწერაო, წიგნები ვერ დაიტევდაო დედამიწასო, მაგრამ რაც აღიწერაო, ეს იმიტომ აღიწერაო, რომ შენ გწამდესო ღმერთიო და შენ იცოდეო ჭეშმარიტება საიდან არის და როგორ არის და ასე შემდგომ, და როგორ გვეცხადება ის ღმერთისაგან. ანუ ეს, რაც ჩვენ სახარებით გვეუწყეს, არის იმის აუცილებელი მინიმუმი, რომ ჩვენ ვირწმუნოთ, რომ იესო არის ქრისტე, ანუ ჩვენი მხსნელი, ანუ ჩვენი, ასე ვთქვათ, სულიერი პრობლემებისაგან მხსნელი, ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩაკეტილი წრიდან გამომყვანი, ჩვენი ბედნიერებისა და სიხარულის მომტანი. იმიტომ რომ ადამიანს სიხარული ფაქტიურად წართმეული აქვს. ცოდვებში მყოფ ადამიანს, ან ადამიანს, რომელიც მთლიანად ამ ქვეყანაზე არის, ასე ვთქვათ, ორიენტირებული, სიხარული არა აქვს. კმაყოფილება შეიძლება ქონდეს იშვიათ მომენტებში, მაგრამ ძირითადად მაინც აი, ასე ვთქვათ, აჩრდილის დევნას გავს ეს ქვეყანა და ქარის დევნას, ასე ვთქვათ, როგორც სხვადასხვა შემთხვევებში ამბობენ ხატოვნად და სიმბოლურად. და მართლაც ადამიანი ეხლა ადამიანს ღმერთმა მოუტანა ის ბედნიერება, რომ რეალური ცხოვრება დაიწყოს, ღმერთთან რეალური ურთიერთობა. და როგორც თქვენ თქვით, გიორგი, ხშირად ეცხადებოდა აღდგომის შემდგომ, ხშირად, და რასაც მანამდე ეუბნებოდა, იმას ახსენებდა, რაც ნაწინასწარმეტყველები იყო, იმას ახსენებდა, რომ რეალურად უკვე ყველაფერი გახსნილია, ყველა გზა ხსნილია და თქვენ პირადად უნდა ილოცოთ, პირადად უნდა იღვაწოთ, პირადად უნდა იმოქმედოთ. და აი ძირითადად საერთო, ასე ვთქვათ, შინაარსი მაცხოვრის აღდგომის შემდგომ გამოცხადებებისა, ეს სწორედ ეს არის, რომ შენ უნდა დაიწყო რეალური ცხოვრება. და ეკლესიაც აღდგომის შემდგომ, აი ყველა კვირას თავისი სახელი აქვს, ხო, თომას კვირა, რომელიც უფალს შეეხო და ირწმუნა და ადიდა უფალი, ან და სამარიტელი დედაკაცი, ან განრღვეულის აღდგინების ხსენება, ანუ ჯამრთელობა დარღვეული ადამიანს როგორ აღუდგა ეს ჯამრთელობა, ან და შობიდან ბრმას როგორ აღეხილა ეს თვალი. და ესე იგი, ამ დროს სასწაული კი არაა მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანია ის, როგორი ურთიერთობები ჰქონდათ ადამიანებს ღმერთთან, პირადი ურთიერთობები ჰქონდათ ღმერთთან, რომელიც არ იყო დამოკიდებული გარემოზე. პირიქით, განრღვეულს, სამარიტელ დედაკაცს თუ ესე იგი შობიდან ბრმას, პირიქით უკან ხევდნენ, რომ შენ ცოდვილი ხარ, შენ როგორ ღმერთის შესახებ, შენ როგორ საუბრობ და ასე შემდგომ. მაგრამ ისინი აი საოცარ ცოდნას ატარებდნენ და მათ უშეძლეს. კაცობრიობის ისტორიაში ესენი არიან აი მოხმობილი როგორც ნათელი მაგალითები, როგორ შეძლო ცოდვასთან დაჩაგრულმა ადამიანმა ღმერთთან პირადი ურთიერთობების აღდგენა. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია და ამისკენ მოუწოდებდა ღმერთი ყოველთვის ადამიანს და ამისკენ მოუწოდებს დღესაც. ეს არ არის 2000 წლის წინ, დაახლოებით 2000 წლის წინ მომხდარი ფაქტები, რომელსაც ჩვენ როგორც ისტორიას ისე ვკითხულობთ. ეს ჩვენ ცხოვრებაშიც იგივეა. ჩვენ, მე უნდა ვიცნობდეთ ჩემს ღმერთს. ყველა ქრისტიანი იცნობს თავის ღმერთს, მეტათან ნაკლებად აქცევს ამას ყურად. მიყვება ან არ მიყვება, მაგრამ ჩვენ გულს, რომ ჩვენი გული რომ არ იცნობდეს ღმერთს, მაშინ ჩვენ მას არ ვირწმუნებით. დიახ, მამა ლუკა, თქვენ აღნიშნეთ წეღან, რომ ესე იგი ღმერთმა, პირველმა ადამიანმა აი საოცარი კავშირი, რაც მას ჰქონდა სამოთხეში, რომ ის რომ ეცხადებოდა უფალი და მას ესაუბრებოდა,
ეს მდგომარეობა დაკარგა, ხო, ცოდვის შედეგად. აი რა ხდება კიდევ ერთხელ რომ შეგვახსენოთ, როგორ იცვლება ადამიანის ბუნება მაცხოვრის მოკვდინებით, შემდგომ აღდგომით და ამაღლებით, ხო? ჩვენ ვკითხულობთ, რომ აღდგომის შემდეგ მაცხოვარი დახშულ კარში გადიოდა. Ну, ეს ბუნებითად ღმერთისთვის შეუძლებელი არაფერია, მაგრამ ამით ხო არის ადამიანური იმისა, რომ ადამიანური ბუნებით აღდგა ის, ხო, და შეიცვალა ხორციც ადამიანის და შემდეგ ის ამაღლდა. აი რა მოხდა, რა ხდება ამ დროს იმ ყველაფრის აღსრულებით, რასაც უსაზღრო კაცთმოყვარებით თითოეული ჩვენგანისთვის მაცხოვარი აღასრულებს ამ სამყაროში. ისე იგი, როგორც თქვით, ეს უკვე მართლმადიდებლური დოგმატია, რომ ჩვენ გვწამს, რომ ქრისტემ შეიმოსა ადამიანური ბუნება. მან მიიღო კაცობრივი ბუნება, აი ესეთი, როგორც ჩვენ გვაქვს. ოღონდ ცოდვის გარეშე. ცოდვის გარეშე მიიღო და გვასწავლა რა შეიძლება, ესე იგი, ვინ ვართ ჩვენ. აი ეს დაგვანახა, ვინ ვართ ჩვენ. ესე იგი, კედელში გასვლა თუ ზღვაზე ტვაზე სიაფეხით სიარული თუ ქარიშხალს რო უბრძანა და რო გაჩერდა, ეს ეხება არა ღვთაებრივ ბუნებას მისას, არამედ ამით გვაჩვენებს, რომ ეს ადამიანური ბუნებაა. ის უნავემ თავის დროზე მზე გააჩერა და ერთი დღე იყო, ერთი დღე გრძელდებოდა ორი დღე ბრძოლის დროს, ბრძოლის დროს, როდესაც ვერ ასწრებდნენ ღვთის დამარცხებას და ამ დროს მტერს მოსდიოდა მაშველი ძალა, რომელიც მეორე დილისთვის უკვე იქ იქნებოდა, ამ დროს თხოვა ღმერთს შემწეობა და აი ესეთი მზეს უბრძანა, მოსემ ზღვა გააპოდა. ანუ აი ეს სასწაულია ადამიანის ცხოვრება და ადამიანი სწორედ ამას უნდა აქცევდეს ყურადღებას. მაგრამ ამის საპირისპირო თუ შევხედავთ, მთელი მსოფლიო უმეტესად, აბსოლუტური უმრავლესობა ადამიანებისა ყურადღებას აქცევს მატერიალურს, ფიზიკურს. მატერიალს მაინც და მაინც ფულს არ გულისხმობ, არამედ ამ ქვეყნიური შვება სიამეს ვაქცევ ყურადღება, მინდა მივაქციო ყურადღება და როგორც იოანე მახარებელიც ამბობს თავის ეპისტოლეში, რომ ნუცდებითო სასუფეველი ღვთისა არ არისო საჭმელი და სასმელი. სასუფეველი ღვთისა ეს პირველ რიგში სიმართლეა, პირველ რიგში სიკეთეა. ჩვენ ახლა მართლმადებული ეკლესიის წევრები რო ვართ, ნიშნავს, რომ ჩვენ მრწამს ვაღიარებთ და თუ როცა ჩვენ მრწამს ვაღიარებთ, ჩვენ ამით ვართ მართლმადებული ეკლესიის წევრები, ხდებით. ნათლობის დროს მრწამსი ითქმება. თუ მრწამს არ ეთანხმება ადამიანი, მაშინ ის არ არის, ესე იგი, არ ხდება, ვერ ხდება ეკლესიის წევრი. და აი მრწამსი ასე სრულდება: მოვლით აღდგომას მკვდრეთით და ცხოვრებას მერმის სამის საუკუნესა. ესე იგი, ჩვენი მოლოდინები, ჩვენი მიზნები, ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება იმსახურება იმას, რომ ჩვენ მარადიული ცხოვრება მოვიპოვოთ. ეს ცოდნამის შესახებ კიდე ღმერთმა მოგვიტანა, თორემ ჩვენ რომ გავეცნოთ აი პირველი საუკუნემდე მსოფლიოს ცხოვრებას, როგორი იყო ქრისტემდე ზნეობა, ცხოვრების წესი, თუნდაც ყველაზე ბრწყინვალე რომის იმპერიაში როგორი იყო წესები ცხოვრების, ეს ძალიან შორსა ადამიანურიდან, ძალიან შორსა. და ღმერთმა სწორედ ეს მოიტანა: ნამ ჩვენ მოგცა ცოდნა, ვინ ვართ სინამდვილეში, არა ის რითაც ჩვენ ეშმაკი გვატყუებს და კმაყოფილებითა და სიამოვნებებით ცხოვრებას სკენ მოგვიწოდებს, არამედ ვინ ვართ ჩვენ სინამდვილეში. ქრისტემ ხო უდაბნოში იმარხულა 40 დღე, რომლის დროსაც მაცთური მას სამჯერ მოუხდა და მოუწოდებდა სამი უმძიმესი, ყველაზე ძლიერი, ასე ვთქვათ, ჩვენთვის დამანგრეველი ცოდვის ჩადენისაკენ, რომელიც ჩადენისაკენაც ბოროტისული ყველა ადამიანს მოუწოდებს. და ჩვენ ვიცით, რომ პირველია, რომ ესე იგი, ქვა პურათ აქციოს საჭმელი, საჭმელი. მეორე არის, რომ ადამიანმა ესე იგი ხელმწიფება თავი გადაიგდოს, ანუ გამოსცადოს, ანუ ესე იგი განსცადოს ღმერთი და ესეთი ამპარტავნული ცხოვრებით იცხოვროს. ეს ამპარტავნება ფაქტიურად, როდესაც შენ წყვიტავ, გადახდე ტაძრიდან თუ არ გადახდე, გააკეთო ეს თუ არ გააკეთო, ასე წახვიდე თუ ისე წახვიდე, შენ რო წყვიტა. და მეორე არის კიდევ ერთხლის მოყვარეობა. ბოროტმას უმა პირდაპირ უთხრა ღმერთს, რომ ქრისტეს ისევე როგორც ყველა ადამიანს თავაზობს ვერცხლის მოყვარეობას, რომ აი მე აჩვენავ ამ ქვეყნის შვებას სიამეებიო, მთელი ეს საშუალებები, სიმდიდრე და უთხრა, ყველაფერი ეს მე მეკუთვნისო და თუ დაემხობიო ჩემს წინაშეო,
შენ მოგცემო ამას ყოველივეს. აი ეს ტყუილი, აი ეს ტყუილში ეცადა რომ ქრისტე შეეყვანა, ხომ? ბოროტმასულმა ნამდვილად არიცოდა ეს ქრისტე იყო, ძეღვთისა იყო თუ ადამიანი იყო ჩვეულებრივი. მას ეგონა ერთ-ერთი მოღვაწე ადამიანი, ხომ? იმიტომ რომ დაფარული იყო მისი თვალისთვის ქრისტე. და აი საოცარი ის არის რომ ქრისტემ გვაჩვენა როგორ უნდა მოვიქცეთ ამა თუ იმ განსაცდელის დროს. ამა თუ იმ პრობლემატურ სიტუაციაში რა მიმართულებით ცდილობს ბოროტი ჩვენს წაყვანას და როგორც თქვენ თქვით გიორგი, ეს არის ქრისტეს ამ ქვეყანაზე მოსვლა არის ის რომ ჩვენ გვანახოს ვინ ვართ, რა პოტენცია გვაქვს, რა უნდა გავაკეთოთ, რომ არ მოვტყუდეთ და რომ ვცხონდეთ. და რისთვის უნდა ვიცხოვროთ? და რისთვის უნდა ვიცხოვროთ? ჩვენ ეს იდეალური ფორმულა, ასე ვთქვათ, რომელიც ვთქვათ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაშია, რომელიც ყველა წმინდანს შეესაბამება და ჩვენც თითოეულ ადამიანს ასე უნდა იყოს. ადამიანი წმინდანი არის ზეცის მოქალაქე და ქვეყნის ანგელოზი. ესე იგი ამ ქვეყანასთან შენის ანგელოზი ვინ არის, რომელიც სიკეთეს ღვთაებრივ სიკეთეს ფენს ამ ქვეყანას და თითოეული ჩვენთაგანიც ასეთი უნდა იყოს. ამ ქვეყანაზე ჩვენ ანგელოზური ღვაწლი უნდა ვიტვირთოთ ადამიანმა ზოგადად, იმიტომ რომ სიკეთე ადამიანისგან უნდა შემოვიდეს ამ ქვეყანაზე. როგორც პეტრე მოციქული ამბობს, რომ ესე იგი სამყარო ელოდებაო ადამიანის ცხონებასო. ადამიანი ცოდვით დაეცადა კოსმოსმა განიცადაო ეს პრობლემა. დაირღვა ხო? და დაირღვა ყველაფერი. მათ შორის პირუტთა ცხოვრება, მათ შორის მიწა სარეველა აღმოაცერა, ნარეკალი, მათ შორის ეს კლიმატური სიტუაცია, აირია და ეს უსაზღრო სიცხეები, უსაზღრო ყინვები და ასე შემდგომ. ეს ყველაფერი აირია. ეს ყველაფერი უნდა დაალაგოს ადამიანმა. თუ ადამიანმა არ დაალაგა თავისი გარე, ჯერ თავისი თავი და მერე თავისი გარემო, ის ვერ იქნება ანგელოზი ამ ქვეყანაზე. ის იქნება მაშინ პირიქით დამანგრეველი. და ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ ყავდა მეფე აღმაშენებელი და ზოგადად ადამიანი აღმაშენებელი უნდა იყოს. ანუ ღმერთისკენ წამყვანი სიტუაციისა, რასაც შენ ეხები, ყველაფერი უნდა აღაშენო, ყველაფერი უნდა გაალამაზო. და ამ დროს ხარ, რა თქმა უნდა, ანგელოზი ღვთისა და ამ ქვეყანაზე და რა თქმა უნდა ზეცის მოქალაქე. ჩვენ ზეცის კანონებით უნდა ვიცხოვროთ. თორემ რა თქმა უნდა ხა ჩვენ საქართველოს მოქალაქეები ვართ, საქართველოს კანონებს ვიცავთ, ვიღაცა ამერიკის კანონებს ვიცავს, ვიღაცა იაპონურ კანონებს, იაპონიის კანონებს ვიცავს, რომ ეს მეტნაკლებად ერთმანეთს გავს. მაგრამ ჩვენ პლუს ამას ვიცავთ ზეცის კანონებს. როგორც არის ესეთი ნათქვამი, რომ კანონმა იკანონოსო და სინდისმა იბატონოს. აი სინდისი ეს არის აი მარადიული კანონებით ცხოვრების წესი. რა ხშირად გვავიწყდება. ხო, რომელიც ვთქვათ კანონი არ უსინდისო მას კანონი არ ჯის, მაგალითად შეიძლება ადამიანმა იმეძაოს იმბრუშოს, კანონი მას არ დაჯის. მაგრამ სინდისი გჯის და მაგრამ ეს ნიშნავს რომ შენ უკვე ზეცის კანონებს არ ღლებდა. ჩვენ ამ ქვეყანაზე უნდა ვისწავლოთ მარადიული ცხოვრების წესი. იმიტომ რომ ჩვენი ამ ქვეყნიდან გასვლით, ანუ გარდაცვალებით, რომელიც აუცილებლად იქნება და რაღაცა დროს ჩვენ გავალთ ამ ქვეყნიდან, ჩვენ შევუდგებით არაფერი არ იცვლება, პრინციპი არ იცვლება. თუ ბოროტების მოყარე იყო ადამიანი, რჩება ბოროტების მო, თუ კეთილის მოყარე იყო, სიკეთის მოყარეთ რჩება. ანუ რაიმე არ იცვლება. როგორც 60-დაზე გასული ადამიანი და უკვე 60-და გავლილი ადამიანი არ იცვლება შინაგანად და გარეგნულად, აი შეიძლება ცხოვრების წესები შეიცვალოს, თორემ პრინციპები აღარ ეცვლება ადამიანს. და ამიტომ ქრისტე გვასწავლის რა პრინციპებით, როგორ, რისთვის, რატომ და რო უნდა ვიცხოვროთ და როგორია ჩვენი ბუნება. ანუ ფიზიკური სხეულით კედელში გავიდა, დახშულ კარებში შევიდა. ესე იგი ადამიანი ძალიან დამორჩილებულია ფიზიკურ კანონებს. ადამიანი არის ის, რომელიც ფიზიკურ კანონებს არ უნდა ემორჩილებოდეს. როგორც ვთქვათ, მარიამ ეგვიპტელი წყალზე გადავიდა საზიარებლად, როგორც ვთქვათ, ერთ-ერთი წმინდა მამა ნიანგმა გადაიყვანა ნილოსის მეორე ნაპირზე, იმიტომ რომ მეგობარი მისი ავად იყო, მის მეტი პატრონი არ ყავდა. ამ დროს ბორანი წყალმა წაიღო ადიდებულმა და ნიანგს მოუხმო.
და ნიანგმა გადაიყვანა. ეს ხო საოცარია, იმიტომ რომ სივსისხლიანი თავისშვილი შეიძლება შეჭამოს და ადამიანი მიტოვოს გემრიელი ლუკა იქნებოდა მის. მამაო, ამ თემას თუ აგრძელებ, ჩვენ თითქმის მოვრჩით, მამაო, მოვრჩით და უბრალოდ არ მინდა არ გვინდოდა დაგვეტოვებინა ყურადღების მიღმა ასურელი მამების ხსენებაც არის და აი ძალიან ძალიან მოკლედ რო გითხრათ, ვინ იყვნენ ასურელი მამები? აი ძალიან ძალიან მოკლედ, ესენი არიან ზეცის მკვიდრნი და მოქალაქენი და ქვეყნის ანგელოზნი. მათ თავიანთი ჩვეული რიტმი, როგორ ვთქვათ, აწყობილი ცხოვრება მიადოვეს, სადაც ისინი ლამაზად მშვიდად ცხოვრობდნენ და ღვთისმშობლის კურთხევით, ღვთის მადლით მოვიდნენ საქართველოში, რათა ღვთისმშობლის წილხვედრ ქვეყანაში ექადაგათ ქრისტიანობა და აი ბერმონოზნული, ასე ვთქვათ, საფუძველი ჩაეყარათ, ანუ ღმერთთან მყარი ურთიერთობის საფუძველი ჩაეყარათ ჩვენ სამშობლოში და მათ საოცრად, აი თუნდაც იოანე ზედაზნელი თითოეულ მამაზე არის საოცრად ბევრი სასაუბრო და აი იოანე ზედაზნელმა და ზედაზნის მთიდან ვიცით რომ ეგ იყო მთავარი კერპები იმ დროინდელი საქართველოსი. აი სწორედ ისინი დაამხო, სწორედ იქედან განდევნა ბოროტის სულნი და ეს არის ადგილი, სადაც ხეციც კი არ ეკარებოდა ადამიანს და არ ეკარება. ეს საოცარი ადგილია, საოცარი მადლიანი ადგილია. ეს სიკეთე მოიტანა ადამიანმა და ამითაც ვხედავთ, რომ რამ ხელა სიკეთის მოტანა შეუძლია ადამიანს. იონე ზედაზნელი იქნება თუ დავით გარეჯელი თუ შიო მღვიმელი თუ ნებისმიერი 19 ასურელის მამათაგანი, ესე იგი ისინი არიან მაგალითები, რომ როგორ უნდა იღვაწოს ადამიანმა, როგორ უნდა დატოვოს თავისი კვალი ამ ქვეყანაზე და როგორი სასიამოვნოა მათ ნაღვაწზე უბრალოდ რომ მიხვალ და აი ამ ქვეყნიურს რომ გამოეყოფი და რაღაცა ღთაებრივ სილამაზეს რომ იგრძნობ და ეს დღესაც დამკვიდრებულია იქ, ოღონდ მათი ლოცვით, მათი მოღვაწეობით, რომელსაც ღმერთი ინარჩუნებს და რომელიც ესე იქნება და ეს არის ჩვენი სიმდიდრე. ჩვენ უსაზღუროდ მდიდარნი ვართ ამით. უსაზღუროდ მდიდარნი. ჩვენ სამშობლოში არის უდიდესი სულიერი სიმდიდრე. უდიდესი სულიერი სიმდიდრე. შეიძლება მატერიალური სიმდიდრე თავზე არ გადაგოდეს, ასე ვთქვათ, მაგრამ სულიერი სიმდიდრე ეს ნამდვილად ისეთია, როგორც გრიგოლ ხანძთელი ბრძანებს, ჩვენთან არის საშუალება იმისა, რომ ჩვენ ვიცხონოთ თავი, ჩვენ ყველა საშუალება გვაქვს ამისათვის. მატერიალურსაც შეეხება, ის ზომიერად გვაქვს და ალბათ იმ ზომით გვაქვს, რა ზომის სულიერება. ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისთვის. სარგებლობთ შემთხვევით და გილოცავთ თქვენ წინასწარ ამ დღესასწაულს და ყველა იმ პელამაყურებელს, ვინც ახლა გვიყურებს. ასევე მერთვა მოგცეს იმის ძალა, რომ ავმაღლდეთ საკუთარ ნებებზე და საკუთარ მოთხოვნილებებზე, რაც ხელი შემშლელია ხოლმე სწორედ იმ კავშირის აუფალთან, რომელზედაც ჩვენ ახლა ვსაუბრობდით ამდენი ხნის მანძილზე. და ეს ამაღლება არის დასტური იმისა, რომ ჩვენ ამ ქვეყნის მკვიდრნი კი არა ვართ, ზეცის მკვიდრი ვართ, ჩვენ აქ დროებით ვართ. და ეს ხშირად გვავიწყდება საუბედუროდ. უღმესი მადლობა. შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, დიდი დიღმის წმინდა 100,000 მოწამის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკა სუპატაშვილი გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში.